სკანდალი ჩხოროწ ყუში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ლევან იზორიას ბიძაშვილი დავით იზორია კოალიცია ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის უფროს დანით ხელის გამოჭრას დაემუქრა. ვიდეო მასალა დღეს გავრცელდა და არჩევნებამდე ორი დღით ადრე კოალიციის საარჩევნო შტაბშია გადაღებული. ქართული ოცნების ჩხოროწ ყუ შტაბში აცხადებენ, რომ მათზე ზეწოლას იზორია მსგავსი ხერხებით ახდენდა. არის შედეგადაც ის არის, რომ შედეგიც ის არის, რომ ჩხოროწ ყუ საკრებულოში ოცნება უმცირესობით მოხდა, უმრავლესობა კი იზორიას პოლიტიკურმა ფრთამ მიიღო. წერილობით ოცნების წევრებმა დღესვე პრემიერს და პარლამენტის თავმჯდომარესაც მიმართეს და საგანგებო პრესკონფერენცია გამართეს. ხოროზმში ადგილობრივი არჩევნები კი აღარ ჩატარებულა, ეს იყო სპეცოპერაცია, რომელიც სპეცოპერაციაც დაგეგმა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ბატონმა ლევან იზორიამ, ხოლო ადგილზე მისი შესვლა უზრუნო იყო პოლიციის სამართლოს უფროსმა ბატონმა ჯუმბერ იზორიამ. ეს გამოიხატებოდა ქართული ოცნების აქტივისტების დევნა შევიწროებაში, შტაბზე ხულიგან თავდასხმაში, თავდასხმებში, ჩვენი აქტივისტებისა და ასევე ჩამოსული ჩვენი მხარდამჭერების შეურაცხყოფაში და მათზე თავდასხმებში. კოალიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ იმუშავა ყველა მანქანამ, რომელსაც კი შეეძლო სახელმწიფო მანქანამ. ეს არის გამგეობა, ეს არის საგრებულო, ეს არის სამხარეო სტრუქტურები. მათ დაავალეს თავიანთ აქტივისტებს კოალიცია ქართული ოცნების ხმები ჭღალებში მიეყიდათ ნაციონალური მოძრაობისათვის. ჩვენ დაპირისპირა, ჩვენგან არ მოდის დაპირისპირა, მოვიდეს მათგან, მისესვე რაც არჩევნები დამთავრდა. არავით არ იმაზე მოდაპირისპირა, ისინი არ მოდიოდნენ, არავით არ დათმობავს, ისინი არ მოდიოდნენ. იყო შესაბამისი პირველი მოადგილის ის იყო შესაბამისება და იყო კომიტეტების თავმჯდომარეების შესაბამისება. მათ უარი ჩვენ? მათ უარი განაცხადეს. მათ მოიწვევს მაქსიმუმ ყველაფერს.